რაც გაჟღერს და დღეს ამ შეკრებაზე იყო ის, რომ მშვიდობიანად უნდა დარეგულირდეს პროცესი, რომელიც გამოწვეული იყო მუსლიმებსა და მართლმადიდებელ მრევლს შორის. ამ რამდენიმე ხნის წინ, რომელიც დაიწყო ეს, ასე ვთქვათ, ინციდენტი. თქვენ ნახეთ, რომ მართლმადიდებელი მხარე ცდილობს ყველგან დაპირისპირებისა და ექსცესების გარეშე მოგვარდეს ეს ინციდენტი, და წავიდნენ დათმობაზე ერთი მხარეც, მეორე მხარეც. თუმცა არის გაჟღერდა, ასე ვთქვათ, ის მოთხოვნები, რომელიც უნდა გაითვალისწინოს როგორც მუსლიმურმა მხარემ, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რისთვისაც ითხოვ ეს დრო ერთი თვე, როგორც აი გაისმა და გაჟღერდა. რელიგიის სააგენტო აგრძელებს, რა თქმა უნდა, უშუალოდ კონტაქტშია და ჩაბმულია ამ მოლაპარაკებებში. მშვიდობიანი აქცია იყო, რომელსაც კონკრეტულად რაღაც თავისი შედეგი უნდა მოხდეს. თუ კანონი განსაზღვრავს რომელიმე ლოკაციაზე, ჩვენ ჯერ ერთი ასეთი კანონი არ აქვს, და აი მაგას ითხოვს დღევანდელი გამცხადებელი, რომ აი მიღებული უნდა იქნას კანონი, რომლის საშუალებითაც განისაზღვრება რომელიმე ლოკაციაზე მრევლის მიერ ღვთისმსახურების შესრულება. და შეიძლება რაოდენობაც ჩაიწეროს. ახლა თუ იქ ცხოვრობს ადამიანი, ხო, რაღაც კონკრეტული პაციენტი თავის სახლში, იმას კი ვერ დაუშლი, ვინც იქ ცხოვრობს. პლუს მინუს 2-3 ადამიანი, მაგრამ როცა შენ მობილიზებას უკეთებ 100 და 200 ადამიანს, და ამით კიდე სხვა პრობლემებს ქმნი, ხო, გზის პირია და ტრანსპორტი ჩერდება და გავლა განგულა ფერხდება და ასე შემდეგ. რა, კანონი როცა ამოქმედება, თუშიკ ჩაიწერება, შენ ხო არ გიზღუდავს როგორც იქ მაცხოვრებებს, მაგრამ ეხლა ჩემთან ოჯახში 200 კაცის მე მობილიზება რო გავაკეთო, ეს კანონში როგორ უნდა აისახოს თქვენ მხარეს? ტაუკლარჯეთი ძირძველი და ჩვენი მონასტრები როა. იქ რატო არ მიმდინარეობს წირვალო თუ ხო? რატო არ არის აღდგენილი და რატო არ უჭერენ მხარს, რომ ქრისტიანულად მოღვაწეობა შეეძლოთ იქ მამებსაც და არ იყოს ბოსლებად გადაქცეული და მერე ილაპარაკო საქართველოს მიწაზე, თორე ძმები არიან, მეგობრები არიან, გავიგე, მაგრამ აი ეს ამაზე გამცემ პასუხი და მე ვილაპარაკოთ. კიდე განაცხადეს მანამდე მაგათ, რომ არ იყო, გავიდა ორი კვირა, ხალხი ჩაწყნარდა და ეგონათ, რომ ვсё, აღარ არის მღელვარება, დაწყნარდა, დამშვიდა და იგივე გააგრძელეს. ეს იყო ჩვენი სპანდანური შეკრება, თუნდაც ასე დავარქვათ. რომ მოსახლეობამ, გამარა მრევლმა მოსახლეობამ გამოხატა პროტესტი, რომ ერთსა ორ პიროვნებას არ აქონდეს იმის საშუალება, მუსლიმები და ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ერთმანეთს დაგვაპირისპირდეს. ეგ იყო თავი და ბოლო. მე ისე მიმართავ, როგორც ახლა მიმართე შენს აჭარელ მეგობრებს, ადიგენელ აჭარლებს, ხულოელს, შუახეველებს, ქედელებს, ბათუმელებს, ქობულეთელებს, სადაც დიდი საზმაკაცო სამეგობრო გაგვაჩნია, ყველა მიცოდეს რეალობა. უმეტესწილად ვერ მაიცის რეალობა, მაგრამ დიდი აქედან მიმართო, რომ ყველა მიცოდეს რეალობა, თუ რა ხდება აქ. რამოდენიმე ამბიციური პიროვნების გამოხტომის და მიხედვით მოხდა ეს ყველაფერი, რომ დაიზაბოს ჩვენ შორის ურთიერთობა და დაიზაბოს ორ აი მოძმე, ნამდვილად ჩვენ ერთი ქართველები ვართ და ძმები ვართ, რა თქმა უნდა, მაგრამ სარწმუნოების სხვადასხვა, მაგრამ ქართველები ერთმანეთში დაძაბულობას გამორიცხულია, რა არ დაუშვოთ არავინ. ეს ისოდეს ჩვენ აზარებმა ძმებმა. ეგ იყო ჩვენი საშეკრების მიზეზი და მიზანი.